არა მიღიოდა მიეცი რა მიეცი ისი ჯორი ჯვარი რო გიჭირავს რა არ დაგამოწდეს რა ხოჟი ჩავდმენე ფაშლაბა რომ მოიხაშოს მეტია რა ბაზარში ხოველი არ ჩევდი გო ბაზარი მო დაკეტილიო მო ყო პროსპექტი არის ხო იქ არის ზღაპარ შევედე იქ ვიყიდე ხორცი აღზია შევედი კარგად მოიხარშა ძალიან რა ყოველთვის მე თუ არ მოიხაშოს ადრე რა ჩავდგით რო იქ შეხოჟი ჩავდი ცოტა ცოტა წამოვიდა და იმასკენ მე გარეცხა და დავალცეთ ის პირველი ნახარში